ქენი ასწით რასშვები. რასშვები ამ ლამაზობებს. გაჩვენოთ. იცადე. აი, უკვე გამზადებულები. აი, აქ მთელი ასორტიმენტია. ძალიან ბევრს ამზადებ ესე, აი ამას უყურეთ. ეს ვარდკა ჭაჭაა და პიგმენტი როგორ დაკარგა გახმობის მერე ხედავთ. ეს ნახეთ რა ლამაზია. აი რაღაცნაირად ულამაზესია, თუ მე მეჩვენება არ ვიცი. ეს მაისის პირველი თეთრი ვარდები ჩემს გაშენებულ ვარდების ბაღში. იცი როგორ არის, რაც უფრო მეტად წვნიანია, ანუ რაც უფრო მეტად სათუთია, მით უფრო უჭირს გაშრო. აი ეს უყურეთ, ესეც ეს აი ეს ულამაზესია, ყვითლები. აი ამას ძალიან უჭირს, ძალიან სათუთია, მაგრამ რო შრება ისეთი ნაზია და ლამაზია ესეც და წითლებიც. აი ეს კალენდულა ძალიან ლამაზად შრება და წარმოიდგინე ამასთან ერთად ახლა სინთეში რო გააკეთო რა ლამაზი იქნება.